მოგესალმებით და გადავწყვიტე მაინც, ნუ ერთადერთი გამონაკლისი ჩვენი ნაკრების თამაში, ნუ აი ესე წარმოგიდგენთ, ნახოთ ჯერ ჩვენთან რა დაждდება და შემდეგ უკვე სიმამდვილეში ეს თამაში იქნება 18-ს დააკლებოთ 15 შვეიცარიაში, რა თქმა უნდა. და ნახოთ ჩვენი ბიჭების გამოსვლა და დავიწყოთ თამაში. Ну, რა თქმა უნდა, მეორე აქცეს დაიდება ვანგაუზი 11-ზე, უბრალოდ ჩემი ხმა და მე ავითამაშებ, მაგრამ ნიკოლოს 21-ზე იქნება, მოკლედ მოусმინოთ იმებს, იმედია ჩვენც იქნება და დავიწყოთ თამაში. ბაბუს სახის აპდეიტი გაუკეთეს. აქ უნდა არ არის ინი, ნუ არ ვიცი. ესე სანამ არ ვიცი, ძალიან მაგარი არის გაფორმება, ყველაფერი მომწონს. მე უბრალოდ მიზეზი ის იყო, რომ მე უფრო FIFA-ს თამაშობ და ამინდოდა, რომ ეხა ამას თუ მივეჩვეოდი, ანუ აქ სხვანაირად არის მექანიზმი, სხვანაირად და ამერეობდა, ესე უჯობდა, რომ ანუ მე აი ლორიას სახე შეცვალეს ოღონდ, აი აქ გარიდან კიდე შეცვალეს. გონი ანანიძე იყო თუ არა აღარ მახსოვს და კვეკეს პირიტიარა და გვილია სახეც შეცვლილი არის, რომელიც რა ქვია, მე შევცვალე, ანანიძე დავაყენე. მოკლედ კამერა არის live broadcast-ი და ნახოთ აბა რას ვიზავთ. აჰა, აქაც ელორით მივდიოდი ფეხბურთელთან. ხო, უბრალოდ სხვა დატვირთვა არის აქ, ეხლა არ დაიწყოთ, ის ესე უნდა გეკნა ასე და კაროჩე. დაიკიდეთ, ეს უბრალოდ prediction-ი არის. ნუ ეხლა ვინც არის prediction-ი რას ნიშნავს, ნუ შეიძლება იცოდეთ, რომ წინა სამაჩო დაждდება თუ არა ეს ანგარიში, უბრალოდ მეტი სხვა დატვირთვა არა. პირველია, ნახოთ აი ესე პასი ნავალოვსკიზე, კიტეიშვილი, კვილითაია, რაღაც ნელა მირბის. კაი იყო კაშია დასტრებაზე ეგრევე შეჭამა, კვილითაიამ ნახოთ რა სიზავს, აი არ. ნუ შვეიცარია ძლიერი გუნდია, რა თქმა უნდა, ჩვენზე. რავი, შევეცდები აქ მაინც, აქ ცრა თავარი სინამდვილეში გააკეთონ, მოახდინო სასწაული, მაგრამ მე შევეცდები, რომ თოდა აქაც გავიხაროთ რა. ეგ თემა ყაზაიშვილი სასწავიდა, ბიჭო, მურთი სასწავიდა. ხო, აი ეს კამერა, აი აქ აფსაიდში უნდა იყოს კი ბატონო, მაგრამ არა. შვეიცარიელ ფეხბურთელს მოხვდა აქ 1-1-ზე კვილითაია დაარტყი და დაარტყა, ბიჭო. ვაჰ, ის ალბათი სადა, არა, ჩვეულებრივ შევავსე 4-5-ს დავაჭირე დარტყმას და მიიღო და გააფრინა ეგრევე რაგნარის ყვავები ჩამოხსნა, ბრაო გიო ოჩახ. ხო, აი ეს კამერა არის, აი ძალიან რეალური, ძალიან რა და კიდევ ერთხელ გეტყვით, როგორც FIFA-ს მოყვარული და ნუ თავის დროზე სად იყო FIFA, მე რო PES თამაშობდი, მაგრამ ისეთი რაღაცეები მოხდა და აქ ლორია გამოვიდა, რომ პირიქით აქ შეცდომა დაუშვი მე და ლორია, ნუ ჩემი ბრალია, აქ ნიშნა ჩემი ბრალია, ლორიამ გადაგვარჩინა, ცუდად დაუგორე ეხლა. ნუ აი როგორც ისით რა, ეხლა FIFA-ს მოთამაშე PES ვერ თამაშობს რა და ეგ თემაა რა და იმიტომ გეუბნებით, რომ ამოვიღე PES-ი ჩვენი კონტენტიდან, ჩვენი არხიდან და სულ აწის სუ FIFA იქნება, მაგრამ გამონაკლისი საქართველოს ნაკრების თამაშები უეჭველი იქნება. არ არის FIFA-ში თუ დაემატა, რა თქმა უნდა, იქ ვითამაშებ. ყოველთვის აქ ბაბუ ვიტევდა, არა, მინდოდა ცოტა რომ წავსულიყავი. ო, აქ რა ხდება, აქ რა ხდება. ჯარიმა, ჯარიმა, სუ არაფრისკა. Ну, წინაზე ალბათ ნახე, ვიცი, ნუ გიხსნი, წინაზე ალბათ ნახეთ. ა გიბრალტარს მოუგეთ 5-0 და ლორიას გაუტანეს გოლი 1-0 შვეიცარია დაწინაურდა. რანაირად აწერია? ჩე აწერია, არ ვიცი რატო, შეიძლება მე არ ვიცი. და საჯარიმო გაუტანა შვეიცარია. ნახოთ გამეორებით. ეს რიპიანი კაცი რა ძმაა.
준비. 아, 샤킬마 가고. 오, 알아오셨어. 최올레 미바 테자라페리 까이자리 마. 이바토노 ხაი ადრე რასაც თამაშობდი, ხა კნოპკები აქ ცოტა სხვანაირია. კანკავა, მოდი ხან რაც არის შეუტიოთ. რაც გამოვა. აი ერთი პასი არის საჭირო კვილითაია და ბიჭო რაიმენა. აა, ხარდა კატო. ნერვები მომეშა. ო, ემოციებში რა თქმა უნდა, ნაკრების თამაშია, უემოციოდ. რა ვიცი, მინდა ითამაშოს კიტეიშვილი დაარტყი და არ გვიმართებს და დააჭი. აჰ, შტანგას გავარტყით, ბრავო, კიტეიშვილმა კაი გაისროლა. აქ ვინ არის ისევ კიტეიშვილი? ხო, ანუ ოქრიაშვილი არისო, სავარაუდო შემადგენლობა ნახე ოფიციალურ საიტზე. ნუ წყობა დავაყენე 4-3-3 რაც ეყინა. ძალიან ხო პროფესორები, ნუ გამომივარდებით და აი ესე უნდა გექნა და ის. დაიკიდეთ თუ თქვენ უფრო კარგად იცით, გადაიღეთ, მეც დავჯდები და უყურებ რა. ძალიან არ მიყვარს ეს YouTube-ზე მომრავლებული ეგეთი ხალხი, აი სულ არაფრის გარო პრეტენზიებია. და აქ რა ხდება? შაქირი 1-1-ზე და გადარჩა ეს პიქი მეთქი კითხავდი, ეს უნდა ყოფილიყო გოლი, ვიდრე ეს აჯარემო მარა, საჯარემო შეასრულა. აქ ემბოლომ რა გააკეთა? არისო ოფსაიდი? არა, შემოიწია კი ბატონო, მაგრად გადავჭით. კიდევ ერთხელ გეტყვით, ეს არის prediction-ი. ხო, აი აქ დაუგოროთ. კამერა ძალიან მომწონს, ცოტა რთული კი არის ამ თამაში, მაგრამ აი ძალიან რეალური არის და მომწონს რა. არანაირი პრობლემა არ მაქვს ამ კამერით რო ვითამაშო. ყაზაიშვილი დარტ. ჰუ! პიზდეცია რა. სულ პიზდეცია. ვაფშე არ გავს ყაზაიშვილს, აი ვაფშე. ну ак ай შეიძლებაოდა რომ დამერტყა, მაგრამ ბლოკავდა ის 4 ნომერი და არაუშავს. ну ვიცით, კუთხური კი ბატონო, კვეკესკირი აწვდის, 26 წუთი არის თავით, აბა რას ვიზავ თავი დაარტყი და სომერმა აკაიბურთი გამოაძრო, ასე ვთქვათ. ну არა, შეუძლია, აი ზუსტად ეგეთი თამაში იქნება ალბათ, იმედია. აი აქ რა ხდება? დაარტყმა და სომერმა რა ბურთია იყო ამის. ვაკო არ წავდა ყაზაიშვილი, განმეორებით ნახოთ. იქ ბაბუმ რა გააკეთა, ნუ არ ვიცი. აა, კაი პასი იყო ყაზაიშვილის. წინოლეტრიალი, მაგრამ რა თქმა უნდა. აა, სომე, დაჟი სომერი არ. აა, ბურკით რა. გასაგებია. ნუაც სასწაული ბურთი აიღო, ისე ვაწვით. აჰა, მოდი ესე ჩავაწოდოთ, კვეკესკირი ისევ და თავით. ნახოთ თუ გავიტან თავით. არა, არა. ვახ. კაშია. ну ალბათ იცით გუშინ რაც მოხდა FIFA-ში, სასწაული ლეგენდები დავაგეთ. ვიერი, უსიელ კომანი, უსიელ სალაჰი, დებრუინი, ну არ ვიცი და ალბათ ნახეთ ჩემი პაკო ოფენინგის დია, აი ხა შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ نيكოლოზმა რა დააგდო FIFA პაკო ოფენინგზე, აი სასწაული დაახლოებით 800000 პროფიტი წამოვიდა, მეგობრებო. 800000, ხო არ მეშლება 8000, არა 800000, თითქმის მილიონი და აი ნახეთ, არ დაგასპოილერებთ. გადადით და რა თქმა უნდა, ვისაც მოგეწონებათ, დალაიქეთ. ქვილითაია, აი აქ ერთი პასია საჭირო და ერთ აი აქ უნდა გაიტანო და 1-1 და არა, თამაშგარი არა. თამაშგარი არა. აა, 1-1 კვილითაიამ გაიტანა გოლი. აღნიშნა არის, ბრაო გიოს. იმედია, აი ესეთი მაგარი თამაში წავა. კი ბატონო, მე პირველ ტაიმშიც გავიტანოთ და კაი გოლი იყო და თითქოს ნახე. აი აქ ხელი აწიეს რომ თამაშგარი არის, აი ხედავ, ძალიან რეალური არის, ბრაო. არა, ну პროგრესი არის. გეტყვით, პესის მინუსი ის არის, რომ არანაირი რეჟიმი არ აქვს ონლაინი. აი ვერ გაერთობი რა. როგორც აი ონლაინში ultimate მე არის FIFA-ში რაღაც რა ვიცი შეიძლება. ბინა გაყიდო, ან რა ვიცი, ცოლია შეყარებული გაყიდო, რომ პაკების ფული შეაგროვო და გახსნა რა. ну ვინც ადონატებს ეხა, როგორც ისიც ჩვენ 8 თუ გლორი სისტემა გვაქვს, არანაირი ჩარიცხვები, აი ესე ნიკოლოზის შრომით, ნიკოლოზის მენეჯმენტით და
ეგეთი სულები გვაქვს და ძალიან მაგარი გუნდი ყავს უკვე და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ სასწაული პაკო უფენინგი იყო სასწაული აქ კარგი არის ყაზაიშვილი შორეული ნუ ლონგშოტები მომწონს როგორც ისიც და პეში ყოველთვის გადიოდა 51 წუთი არის ერთით ერთი რავი ძალიან გამიხარდება ნუ რა თქმა უნდა თუ მოვიგებთ არა ეხა შვეიცარია და მოდი ვიყოთ რეალისტები და ნახოთ აქ ერთი პასია საჭირო ხშენი ხო რა თქმა უნდა დონე არის პროფესიონალი სტანდარტულად მაგაზე ძნელს მე ვერ ჩავთავდი და პროფესიონალზე რატომაც არა თან ჩვენი ნაკრების კვალობაზე რთულია და აქ ნახეთ პრესინგი ჩაურთე და აქ იზოლებული გახდა რომ გადაიგდოთ კუთხურზე ნახოთ აბა კუთხურები რაღაც კაია აა კვეკვეს კირი მოკვდაში კვეკვეს კირ სტამინა აღარა ეხლას ბურკი დაეუფლა კიდევ ერთხელ გეტყვით მეორე აქცეს დაიდება იქაც ფიფაზე გადავედი ძირითადად თამაშობ ვინც არის ის მე ვარ დიახ ვანგაუზა 11 ნუ ეს პროსტა ისე დავივირქვი იმიტომ რომ თქვენ დამარქვით იმიტომ რომ ზუსტ ანგარიშებს ვიცნობდი წინასწარ და აი მაგიტომ დაიდება ეს თამაში სწორად ბოტები დასხებენ ხომ ვის ხომ იმიტომ რომ იქ აღარ ვითამაშებ ვინ საქმე გვაქვს კიდე ფიფაზე კარიერა გვაქვს გადასაღები და კიდე ბევრი სხვა ვიდეო ასე რომ კიდევ ერთხელ გეტყვით იქ დაიდება ანუ იქ ძირითადად არის უცხო კონტენტი რო იცოდეთ ბევრი წერს რომ აი ნიკოლოზ ილაპარაკე ნიკოლოზ კამერა გამოჩენა არა მეგობრებო მეორე არხი არის უცხო ანუ უცხო კონტენტი ანუ უცხოელებმაც რო გვიყრონ და კიდევ ერთხელ გეტყვით რომ ქართულად არ დაწეროთ იქ ან კომენტარები და ერთი ერთზე და სათა სათა ვინა ისი ვაფშე არ გეს ისეთი ვაფშე არ გეს რა ხო ანუ ერთ ფაქს მინდა გამოეხმაო რომ სხვათაშორის ტარდება ჩემპიონატი პეში ნუ ფევმა მომწერო რომ გადიო მაგრამ ეხა არ ვერ ვთამაშებ კარგად და ვერანაირად ვერ გავა ეგ კი არა და ფიფას ჩემპიონატი ჩაატარეს მერიის თასი და კიკოფი იყო უბრალოდ აი არ მომწონს კიკოფი ჩემი აზრი არ და ყოველთვის დავაფიქსირებ არ მომწონს კიკოფი ულტიმეითიმში თუ ჩაატარეს რატომაც არა გამოვა არანაირად არ მიზიდოს ეგ რაღაც აი მაკაცური რეჟიმი აი დაჯექი და მოდი გეთამაშო და გეყომარო აი თემა და მე ცოტა სხვა მუღამი და ისე ის მაგრა ულტიმეითიმში თუ ჩაატარებენ რატომაც არა ეგრევე გავა ასე რომ რავი სულ ვატარო კიკოფში მე არ მინდა არ გავა რაღაც რავი ბაზარი არა ძალიან მაგარია რა თქმა უნდა ჩვენი ძმა და მეგობარი ლადო გახდა ჩემპიონი აქ ერთი ერთზე ქვილითაია გადაუვა რა ასე ვთქვათ არა არ გამომივიდა აკაია ანანიძე უნდა მიიღო ყაზაიშვილი დარტყი არა და გაისწორა კაი არა ნუ არის სახიფათო მომენტები 51 წუთი და რავი საქართველოს ნაკრები უტევს შემდა გასაკვირად ახაც აუქნა ეგრეა და ეხა რა გავაკეთე ძალიან მიყვარს ეს ბიჭები ჩვენი ნაკრები მინდა აი პირველი ადამიანი ვარ მინდა რომ რა ვიცი აი როგორც სხვა სპორტში წინ და წინ მივდივართ ისე მინდა რომ თან ეხა ფეხბურთი რომ ჩემთვის პირველია და კალა რა თქმა უნდა ნუ ადრე ბავშვობაში თამაშობდი ხო ხლებით მაინც ფეხბურთი აქ დარტყმა და არა ბიჭო აი რას გეუნებით რატო ამოიღე პესი ფიფაში ესე რომ დავარტყა კარში მიდის სახიფათო მომენტო მაგრამ აქ რო ვარტყავს ზევით მიდის და ერთ-ერთი მიზეზი არის რატო ამოიღე ჩვენს აქსე პესი აი ამიტომ რა როგორც ფიფას ისე თამაშობ აქას და არ გამოვა ეს მიქსერი 1 და 2 თან პესი თან ეს ისე თემა ალბათ რავი ეხა ვინც ჩემი ერთგული მაყურებელი ხარც სწორედ გამიგებ და რაღაც ვიცი რომ ბევრს გეწყინათ რა აო პესი რატო ამოიღეო მაგრამ აქ ნუ მაინც გამონაკლისი თავში და ნაკრების თამაშები სულ იქნება რა ხო მოკლედ გავაგზავნოთ ქვილითაია კიტეიშვილი აქ კარგი პასი დარტყმა და ბიჭო ხო არ გადაო ვინ დგას კარში ეს რა გორგასალისეევი იყო ნუ ვახტან გორგასალისეევი გა აი ესე ამიღო ბურთი არ ვიცი პეს კონამი შეგიძლიათ აი ესეთი სეევი მე ამინახია და გადარჩა აი ესეთი სეევი რომ აი ვახტან გორგასალია ზეგლი რომ მეტიხთ აი ესეთი სეევი რომ შეგიძლიათ #ვახტან გორგასალისეევი დაწეროთ
რა იყო ბიჭო, სანაირი სევი მეკარი არ ვიყო მაგ ხო. Ну, შეცვლებიო, გასაგებია. ალბათ რაღაც განახლება გამოვიდა. ალბათ ვინც ცოტა ყრუარი ან ბრმარი ან რაღაც ერელეთ რო უყურებს, კიდევ ერთხელ უხსნის რომ აი ცვლილებები და რაღაც. კი ბატონო. კვეკვესკირი, კაია, კაია, უნდა ახსნას, უნდა აიხსნას. ყაზაიშვილი. არ 76 წუთი არის და ერთით ერთი მე თუ მკითხავთ ეს შედეგი იდეალური იქნება, შვეიცარიას ჭირდება ქულები. არა, ის ძალიან მაგარი შემადგენლობა. ა და რა ვიცი, აქ რა ხდება და მეთქი კაში წავიდა. აუ ლორიან რა გიო. ჩი ბრო. გაჭედა ლორიან. კიდევ ერთხელ გეტყვით რომ არ გას ვაფშე სახეები ასე თქვათ. ჩვენ ნაკრების 1-2-ის გარდა დაჟე ავატარზესი გარიდან ანუ ფორმაციაში შეიცვალა გვილიასი და კვეკოსკირის კიარა და ლორიასი არისო. ხო, მოკლედ შეიყვანს ლორია თამაში ბურთს და აქ რა ხდება, ხო. მოდი ზამენა გავაკეთოთ რატომაც არა. მოდი სამივე. ჯანო შუაში და ჯანო აუწიოთ ესე კვეკვესკირი, ხო, კვეკვესკირი დაიღალა და გვილია გამოვიყვანოთ. ჩაკვედაზე სტრამვა აქვს თორე დიდი სიამოვნებით, ხოჭოლა ვარ გვინდა. პაპუნაშვილი გამოვიყვანოთ, ბაზარი არა. აჰა, აი პაპუნაშვილი აქ. ეს ვინ არის, არ ვიცი. და მოდი აბურჯანიას გამოვიყვანოთ. მოდი ავწიოთ წინ, მაგრამ ეხა იტყვით რომ წინ რა უნდაო, მაგრამ დაიკიდეთ. აჰა, აი აქ მინდა რომ აბურჯანია იყოს, სადა. აჰა, მეორე სტრაიკი. ოკეი, წავედით აბა. სამი წლი ანანიძე, კაკაბაძე, ნახოთ კაკაბაძე, მაგარი ფეხბურთელია ძალიან და რა ვიცი. კაი კლუბში მინდა, უფრო კაი კლუბში და აქ რა ხდება? და საიდან? მართლა საქართველოს ნაკრებია, საიდან ვერ? საიდან არ გავიდა გოლი? საიდან? აქ კაკაბაძეს ბწყინვალე, გარღვევა მარჯვენა ფრანგიდან და აი ზუსტად აი ესეთი უბედობა გვაქვს ხოლმე სინამდვილეში. იბატონ, არაუშავს, ძალიან მაგარი მომენტი იყო. აქ რა ხდება, ალბათ ხედავთ. პრესინგზე არის, თუ არ ვცდები. კვიკველია, ანანიძე. აქ ერთი პასი არის საჭირო, კაი პასი იყო, დარტყმა და 2-1, აბა რა. ძალიან გამიხარდება, ძალიან გამიხარდება, რომ ნაკრებმა მოიგოს 2-1. ქვილითაიას დუბლი. რაო, რაო ქვილითაიას. რაო, ღმერთმაქნას, რომ დაждეს ბაბუ და ეს მეორე არ ვიცი აკანჯი ვაქვია ძალიან ჩანზია, უკვე ძალიან გაუჭირდებათ ხელს და სასწაული იყო, მაგარი გუთი გაიტანა მართლა. კაი პასი იყო, აქ ანანიძემ დაიწყო და შემდეგ ვაკომ მინოთ აუხატა. რაო, რაო, 1-2 ჩვენი ნაკრები იგებს. 72 წუთი, იბატონო. არა, აქ ეგრევე მინდა. აი FIFA-ში ეგრევე ვჭამ ხოლმე, ეგრევე ვართმე რა. ანანიძე. გვილია უკვე დაიღალა. არა და ეხლა გამოვა გვილია მაგარი კაცი. ვაუ, რა პასი იყო ეს რა. გვილია, ნახოთ აბა, გვილია მაგრად დაემსგავსა თუ კიდე დაამსგავსეს. აქ აბურჯანია და ვერა. გვილია, შორიდან მაგრად გავს გვილიას იმენ. ვერ დაიჭირა. იმენა 1-1. იმენა 1-1 გავს. რიკარდო როდრიგესი ძალიან მაგარი ნაკრებია შვეიცარია. ამარ აი სომერი რატო არ თამაშობს ვერ ხვდები. ალბათ ტრამვა აქ, ალბათ. აქ ვინ არის? ყაზაიშვილიც დაიღალა. უხ, თან რა მაგრად ვეღარ დარფის. ჩუხა მართლა გადაობა, აი სტამინა ვიღაცა იმენა დაუწია. ყველა დაიღალა, აი პაპუნაშვილი ხოძეა, ანანიძე, გვილია, ნახოთ გვილია რა სიზავს, დაეჯახე გვილი. ვერაფერი ისეთი, ქვილითაია დარტყი, არა. წავიდა 91 წუთი არის, იგებს საქართველოს ნაკრები. ნუ ეხა იმდენი ვითამაში პეში, რომ რაღაცები დავამუღავე, მაგრამ მაინც FIFA-ს ტერმინებით ყომარო ფასი თქვათ. აუტი არის და აი ხა
ალბათ ბოლოს შეგვიტევს კარგად შვეიცარია, ჩემი აზრით. უჰ, ჭამს, პირველია, ბრაო, კაი იყო აქ. ფოთაშორის FIFA-შიც პირველია, კაი სტატები აქვს, ძალიან სწრაფია. ну თავიდან გამოგადგებოდა ჯიქიასაც, ну აქ ჯიქია მეროვნება შეიცვალა რუსეთში, რუსეთის ნაკრებში თამაშობს. აჩქარება 90-ი, რატო არ ვიცი, ალბათ უსრაფეს. ეს ნახე დაიღა. ნავალოვსკი გაქრა, იმენ არანაირი სტამინა არა აქ ანანიძე, ყაზაიშვილი. კარგია, ქვილითაია. ყაზაიშვილი, ნახოთ რა სიზავს. არა, ბიჭო, ერთი ვერ გავცდი. აა, ყველა დაიღა, აბსოლუტურად ყველა დაიღა. უჰ, ქვილითაია, ძალიან ჯანზია, აი ძალიან. იმენა მარეგა გაიჩთა ქვილითაია. მარეგა, ნახოთ დარტყმა და გადარჩა, გადარჩა. ფიქტის ფიზიკას კაია, დარტყმის, აი, პრემიერო გავალა, აი, იმპონის. კარგი იყო ეს მომეწონა. ნახე კამერა და რატომაც არა. ну ისევ პრესინგი, აა ალბათ პრესინგი რომ მითებული, კიდე პრესინგი უნდა ჩემი. ნავალოვსკი, ნავალოვსკი იქ რო იდგა ცოტა მოემატა სტამინა, ბრო. ვილია, ვილიას არასუსტი პასი იყო. და აი აქ ვაიმე, ახლა არა, არ მოიგონო ლორია. 3 წუთი დაამატა, 3 წუთი დაამატა და ავი. აქ მედია მაინც არ გაგვიტანს უშ შენგენაცვალე, ანუ ჯანო. ანუ აი ჯანო ანანიძე შემოკლებით. ანუ ანანიძე ჯანო. ნუ. მოკლედ მოიგო საქართველოს 2-1 ქვილითაიას დუბლით და მარტივად დაждდება თუ არა ეს ანგარიში და ღმერთმა ქნას რომ დაждდეს, კიდევ ერთხელ გეტყვით რომ 12-ს რომ დააკეთოთ 15 დღეს ეს თამაში იქნება, ასე რომ თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, აბა კარგად.